გამარჯობათ, მეგობრებო, არ ის გამომწერებო, კაი ხარ ხოლმე. ერთი ვიდეო ჩავწეროთ. პნევმატური იარაღი არის, ქვია. Snowpack. აი ესეთი ჩინური ტოპია. მიყვარს გრძელი ნომრები აქვს ჩინურ ტოპებს. აი ეგ რაღაცა რა ვიცი, რა არის. უშველებელი. მოკლედ. პნევმატიკა ვისაც უყვარს, აი ეს არის, ნუ რა ვიცი რა. გადატეხვაზე არ არის, აი ესეთი რეზერვუარი აქვს ქვემოთ, 20 ატმოსფეროზე იტენება, საკმაოდ ძლიერი ტოპი უნდა იყოს. აი ეს მთლიანი რეზერვუარია. აი აქედან შეუერთებ და მე უკვე ნასოსით იტენება. და ზემოდან მანომეტრზე დახედავთ. რამდენ წნევაზე, ან რამდენ ატმოსფეროზეა დატენილი. ეს ეხსნება მაყუჩი აქვს. მოდი, მაყუჩითაც ვისურვებ და უმაყუჩოთაც ვნახოთ როგორი სიტუაცია იქნება. ხელში არის ძალიან ისეთი როგორ გითხრათ. ადვილად მომყოლი იარაღია რა. 2 კილო და 100 გრამია. კონდახი. შეხედეთ რანაირია. აი ესეთი. ეს მაინც და მაინც კაი რეზინი არ არის, ცოტა მყარია რა. პარამ დარტყმა გამძლდა რაღაცა არის. ხელში ჯდება კარგად. დატენის მექანიზმი აქვს, აი ესეთი, გურეთ. შეგიძლიათ ჩადოთ ჭიდი მთლიანი. ანუ აი ესეთი რომ ჭიდი აქვს, 9 ტყვია იდება შიგნით. და აქვს კიდე აი ესეთი რაღაცა. მცადეთ აი ესეთი. აი აქ მაგნიტი აქ ესე ჩადებ ჭიგნით და მე უკვე სათითაოთ აი ესე ჩადებ ტყვიას. ამას წინ მიიწევს, გაისვრით. ну, მაგრამ საჩალი ჩუ არა, მაშინ ჩადოთ გაასწორო და მაინც და მაინც კაი რაღაცა არ არის. მე პატრონი ძახის მე ხმარობ ხოლმეო, აი ამ ჭიცო. ჭიდიც აი ესე იდება. აი ესე ჩადებთ. აკენა ხედავთ. რამდენი ტყვი არის. და მოდი აბა. აი აქ. საკეტი აქვს. გახსენდი დაკეტილი, მოდი გავხსნათ. ისე ვისურვებთ აბა ყინულზე. რა სიზამს. აი ნახეთ რა, საკმაოდ. ну ხო მოგეხსენებათ ყინული როგორია და საკმაოდ ღრმა. საკმაოდ ღრმა თამოანგრია. კაი, ну ყინულზე რაც არის არის. თვითონ ხი არის კაი, ციფელია როგორც ეტყობა ფერზე. ღია ფერის არის. თვითონ ხი არის კაი დაფარული. 10 მეტრზე აი კიდე რა არ მომწონს ამაში. უკან სამიზნეა რეგულირებადი. წინ არა რეგულირებადი, მაგრამ აი ეს არ მომწონს. შეხედეთ ეს რამსის ხია, თვითონ აი ეს აი აქ ამას დახედეთ. ეხლა 10 მეტრში ვესვრი. ახლა მე სნაიპერი არა ვარ, მაგრამ შევესდები რომ 10 მეტრში გავარტყა. მე პატრონი ძახის გასწორებულია. თუ გასწორებულია და ვერ მოვარტყი, ესე იგი იარაღის ბრალი კი არა, ჩემი ბრალია. ნუ ეცდები რომ სამ ტყვიას ვესვრი. წესიც უნდა მივიდე ვნახო ხოლმე, მაგრამ როლის დროს არანაირი რყევა არ აქტობს. უბრალოდ აი იქ რო ხვდება მარტო მაგის ხმა იყო, აი მივიდეთ ნახოთ. აი ესენი დავინახე 10 მეტრი და რო აი აქ მოხვდა ორი ცალი და ერთიც აქ. ანუ თვითონ სამიზნეა 10-10 სანტიმეტრზე და
როგორ გითხრათ, ხელში არის სასიამოვნო. მოდი ახლა გატანაზე ვნახოთ. ბანკომაკ სპეციალურად ამ საქმისთვის კიდე აი ესეთი ბანკოა. ძალიან კოლოს ეს რომ ნახოთ ხრეტაზე როგორ ექნება და რამ ხელაზე გახვიტავს. ჩავდებ ამაში. მომეწონა ხო იცი თქვენა. ცუდი არისო. თუმცა საქმეზე ხმას საერთოდ არ აქვს რა. აი ეს. აცერია პოკერ. და მოდი ამას ცოტა 8 მეტრიდან ვესრი. ბანკოს. და ნახოთ როგორ დააზიანებს. სადაც უმიზნები პირდაპირიკაც მოხდა. აი ახ მოხდა. და მოდი დავთვალოთ რა გააკეთა. თვითონ ჩინურია. აი როგორ რაღაცაა. ანუ ესენი სულ გახვრითა. აი აქამდე გახია. თითქმის მთელი ბანკო აი ესენსკი გახია. საკმაოდ ძლიერად მოხდა რა. ან 36-ი კარტიდან კი არა და ამაში ორიანებიც ხო არის, თუნახო? არა, ორიანები არა, ორიანებიც არის, ოთხიანებიც არის, სამიანებიც. ანუ აი ბოლო კარტიც გახია რა. შეიძლება თქვა რომ ვერ გახვრიტა, მაგრამ გახევით გახია რა. ანუ ბოლომდე ხო გახია. და სამიზნეზე ხო იყო ჩამოგიდებული. სამიზნეც კი სამიზნეს კი პატარაზე გახია, შეხედეთ. ანუ საკმაოდ მაგრამ მოხდა რა. ის ნაკიდია. და 5-600 ლარი რა მოდი ეგრე ვთქვით. მე 600 ლარად ესეთი ძლიერი თოფი ნაღდი არ მინახია. ეხლა არ ვიცი მე ექსპლუატაციაში ორთვის წინ არის ნაკიდი როგორ იქნება. მაგრამ აი ესეთი მსუბუქი. ესე კარგა გაკეთებული თან ესეთი ძლიერი თოფი თან ამ ფასში მოდი აბა ყინულს ვესმოდ კიდე. მე ნაღდად არ მინახი. აი ძალიან კაია რა. აბა ეხლა ყინულს ვეს, ყინულს გადაიღე. ყინულს მაგრად. მოდი ეხლა მოხსნათ. მაყუჩი. და ნახოთ ეს მაყუჩი ტყუილა უკეთია თუ არა. ეხლა წეს უნდა გქონდეს ხმა. რა გადავტენი და გავისვრი. ოპა. ხმა კონდა საკმაოდ ძლიერი. ანუ მაყუჩი ამ თოფზე არის საკმაოდ ქმედითი რა. ვაიცეთი, ნახოთ მაყუჩირიები. აჰა. მაყუჩი ესე იგი ნაღდად ქმედითი ისინი ალაგია შიგნით, რაც ხმას იჭერს. რამაც მე ძალიან გამაუცა. მოგდ რეკომენდაციას უწევ. ექსპლუატაციაში არ ვიცი კიდე ერთხელ გეუბნებით რამდენ ხანს იმუშავებს, მაგრამ აი ესეთ მდგომარეობაში 600 ლარიანი ტოპი არის ძალიან მაგარი რა. მე მომეწონა ერთადერთი რაც არ მომეწონა არის აი ესა. აი ეს ტროსკელია, მაგრამ სხვათაშორის ახლა 10 მეტრიდან ხო პირველად ვისული სამი ტყვია. ნუ 30 ტყვია რო ისულთ უკვე მეორე კარგად მიიტანს რა. ძალიან ისეთი სასიამოვნო და შესახედავთაც სიძლიერითაც, სიზუსტითაც, მაგრამ მომეწონა. ამაზე მონტაჟდება ზემოდან. აი აქ ჩაჭრილები აქვს, შეხედეთ. შეგიძლიათ ოპტიკური სამიზნე დააყენოთ. მაგრამ მე პატრონემ არ არის მოიტანა ოპტიკური სამიზნე, რა გასწორებული არ ამახო და აღარც მე ის მიქნია რა. კიდე რა მომწონს ამაში, შეხედეთ. აი ეს. როგორი ხაზები აქვს და როგორი აი
მოფიქრებულია რა. ხელს ოკიდებთ, არის სასიამოვნო, თან კაირკინისგან არის გაკეთებული. აი ხო არის ჩინურ კინ ნაგავს ეძახიან რაღაც, ხელს მოკიდე და პირდაპირ იზრუნებ. ეგეთი არ არის. არის კარგი. პროჟინაც კაია, აი თვითონ ეს რკინა მთლიანია. არის ძალიან, მოდი კიდე ერთს ვისვრი. ხმაკ ძალიან მაგარი რა. ამის გარეშე იტყვი რომ ელერი რო არის. გეკოს რო ეძახია რაღაც მაგნაირი ხმაკ. პატარა მუშა და ძალიან ძლიერი თოფი, ძალიან მომეწონა რა. თან ბავშვაც რო უყიდოთ, ნუ ბავშვი ახლა პირობითად ვიძახი, ისე უგონო ბავშვი კი არ რაღაცა ვიღაცას გაარტყას. ამას იყიდი ძალიან ფრთხილად მოექეცით რა. იმიტომ რომ ამით შეგდეთ ადამიანი დაჭრეთ. თან საკმაოდ სერიოზულად, იმიტომ რომ